ქირურგიის ეროვნულ ცენტრში ყბასახის ქირურგიის მიმართულებით თითქმის ყველა ტიპის და ნებისმიერი სირთულის ოპერაცია ტარდება. Გარდა ამისა, ცენტრში ინოვაციური მეთოდები მუდმივ რეჟიმში ინერგება და ვითარდება. Სწორედ ამიტომ კონსტანტინე ერისთავის სახელობის ქირურგიის ეროვნული ცენტრი აქტიურად თანამშრომლობს უცხოეთში მოღვაწე წარმატებულ ქირურგებთან, რომლებიც ცენტრის პერიოდულად სტუმრობენ და ყბასახის ორთოგნათიური ქირურგიის მიმართულებით განსაკუთრებული სირთულის ოპერაციებს ადგილზევე ახორციელებენ. დღეს ქირურგიის ეროვნულ ცენტრში ჩამოსულია ავსტრიელი ქირურგი, ცნობილი პროფესორი, რომელიც მუშაობს ყბასახის და ორთოგნათიური ქირურგიის მიმართულებით. Ეს არის ემეკან კენგე, რომელიც უკვე ორ წელი თანამშრომლობს ჩვენს კლინიკასთან. აქვს ჩატარებული უკვე რამდენიმე ოპერაცია, საკმაოდ რთული და საინტერესო შემთხვევები და ცხადია, არის ოპერაციები წარმატებულად და შედეგობრივად კარგად დასრულებული. მასთან ერთად არის ასევე მეორე ქირურგი, ჩვენი თანამემამულე, რომელიც ცხოვრობს და მოღვაწეობს სანქტ-პეტერბურგში. ეს ორი ქირურგი ერთობლივად აკეთებენ ამ ოპერაციებს და შესაბამისად ეს ოპერაციები არის ისეთი სირთულის, რომელიც საქართველოში სხვაგან არ კეთდება. აქ ინსტიტუტი გვიქნის ყველა პირობებს, რომ ჩართდეს რთული ოპერაციები და ძალიან მაყოფილები ვართ თანამშრომლებით და იმედი გვაქვს, რომ ჩვენც დიდ წვლილს ვიდავთ ახალ ტექნოლოგიების დანერგვაში და განვითარებაში ჩვენი ყბასახის ქირურგიის მიმართულების. ამჯერად საქმე ახალგაზრდა ქალბატონს ეხება, რომლის დიაგნოზი ზედაყბის სიმსივნეა. Საჭიროა ზედაყბის რეზექცია და საკმაოდ რთული და ხანგრძლივი ოპერაციის ჩატარება. მოწვეული ქირურგების საოპერაციო ბლოკში შესვლამდე ქართულ კოლეგებთან ოპერაციის დეტალებს განიხილავენ. ოპერაციის სირთულეზე ჩვენთან ავსტრიელი პროფესორი ემენკან კენგეც საუბრობს. ამ პაციენტს შედარებით დიდი სიმსივნე აქვს ყბის ზედა ნაწილში. ეს არის კეთილთვისებიანი სიმსივნე, თუმცა მეორე მხრივ მიდრეკილია ზრდისკენ, გაფართოვებისკენ. იზრდება ნელა, მაგრამ იჭიმება და ანადგურებს ქსოვილს. ამან კი შეიძლება სახე დაამახინჯოს. ამიტომ ახლა კარგი დროა ოპერაციის ჩასატარებლად, რადგან სიმსივნე კეთილთვისებიანია, უნდა შეეცადონ ძალიან ფრთხილადი მოქმედონ. ეს იმას ნიშნავს, რომ რაც ირგვლივ არის, რაც საღია, უნდა შენარჩუნდეს და სიმსივნე ფრთხილად მოიკვეთოს და იდეალურ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სრულად ამოიკვეთოს. ჩვენ ალბათ შევძლებთ ღრძილი და ორალური ლორწოვანი გარსი ისე ამოვკვეთოთ, რომ ცხვირთან ხვრელი არ წარმოიქმნას. ცხვირხახა არ დაზიანდეს. შეიძლება ითქვას, რომ პირის ღრუ საკმაოდ ვიწროა, თუმცა პაციენტს ოპერაციის შემდეგ გვერდზე კბილები აკლდება. ჭამა პრაქტიკულად ნორმალურად იქნება შესაძლებელი. როდესაც ეს ამოღებული ქსოვილი სრულად გამოკვლეული იქნება, შემდეგ შესაძლებელია ყბის ძვლის თავიდან აშენება და პაციენტს იმპლანტანტის გამოყენებით ნამდვილი მყარი კბილების მიღების შესაძლებლობა ექნება. ამ პაციენტს რაც შეეხება უშუალოდ, მას ჩატარებული აქვს ბევრი კონსულტაცია, ნამყოფია სხვადასხვა კლინიკებში, საქართველოში და ასევე თურქეთშიც არის მისი მონაცემები გადაგზავნილი. საოპერაციო ტაქტიკა პრაქტიკულად სადაც გამოთქმული იყო გარკვეული მასალა თურქეთში. უფრო რთულად მოეჩვენათ და შესაძლებლობით უფრო კარგად და მარტივად შევა ჩატარდეს ამ შემთხვევაში ავსტრიელი ქირურგის მიერ. ის არის უფრო დამზუგავი ოპერაცია, დაახლოებით ხანძლებობა განესაზღვრა საათ ნახევრით, რაც ძალიან მაღალი პილოტაჟია. ასეთი რთული ოპერაციის შემთხვევაში პრაქტიკულად მთლიანად ზედაყბა უნდა მოიხსნას, ზედაყბის ძვალი და ასე რომ ეს უბანი არის საკმაოდ ტკივნეული, ცხადია, ანესთეზიის პირობებში ტარდება ეს ოპერაცია, ზოგადი ანესთეზიის პირობებში ტარდება, მოსალოდნელია სისხლდენებიც, იქ ბევრი სიძარღვი გადის, ამიტომ რთულია, ცხადია, მაგრამ ავსტრიაში ეს მეთოდი დიდი ხანია უკვე დანერგილია, უკვე ტარდება წარმატებით. Да, ჩვენ გვაქვს იმედი, რომ სპეციალისტები ამას ასევე წარმატებით გაართებს თავს ჩვენს პროგრამაში. ოპერაცია დაახლოებით 2 საათს გაგრძელდა. იგი წარმატებით დასრულდა, თუმცა 6 კვირის შემდეგ პაციენტს რეკონსტრუქციული ოპერაცია და განმეორებითი ოპერაცია დასჭირდება. რისთვისაც უცხოეთში მოღვაწე წარმატებული ქირურგები ცენტრის კვლავ ესტუმრებიან.